როგორ დავიწყო ახალი ცხოვრება, გამოსავალს ვერ ვხედავ, არადა მინდა ყველაფრის ახლიდან დაწყება. როგორ დავიწყო ახალი ცხოვრება? ჩემო კარგო, იმისათვის რომ დაიწყო ახალი ცხოვრება, პირველ რიგში უნდა ჩამოაყალიბო ამ შენი ახალი ცხოვრების კრიტერიუმები. ანუ როგორი გინდა რომ იყოს ეს შენი ახალი ცხოვრება? ხო? ძალიან ხშირად ადამიანებმა ვიცით რომ აი ეს რაც არის ეს არ მინდა, ხო, რაღაცა წარუმატებელი და უსიამოვნო სიტუაცია, მაგრამ რა მინდა, არ ვიცი. სხვათაშორის პროგრამა მიღწევატორში, რომელიც წეღან მახსენეს, სამთვიანი პროგრამა, რომელიც მიზნების მიღწევას ემსახურება, პირველი რასაც ვაკეთებთ, ეს არის სწორად მიზნების დასახვა, მიზნების დანახვა. იმიტომ რომ თუ კი ადამიანს არ გაქვს მიზანი, ეს იგივეა როგორც გემს არ კონდეს იალქანი, ხო, არ კონდეს აფრა. როგორმა ქარმაც არ უნდა დაუბეროს არც ერთი ქარი, არ იქნება შენთვის ზურგის ქარი, თუ კი არ იცი საით მიცურავ. მიზანი არის სწორედ აი ის დანიშნულების ადგილი, სადაც გინდა რომ მიხვიდე. თანაც ეს დანიშნულების ადგილი ზოგიერთ ადამიანს აქვს, მაგრამ აქვს ერთ სფეროში, ხო, ვთქვათ, აი მინდა რომ ბინა მქონდეს, ბინა მინდა, ბინა და ამ დროს მარტო ბინა არ არის ჩვენი ცხოვრება. ძირითადი სფეროები, რაც არის ჩვენი ყოფა ცხოვრების, ეს არის პირველ რიგში ჯანმრთელობა. იმიტომ რომ როდესაც ჯანმრთელობა არ გაქვს ადამიანს, უკვე არაფერი არ გახარებს და არა ყველაფერს მნიშვნელობა ეკარგება, ხო? ეს არის პირადი ურთიერთობები, სასიყვარულო, ქალსა და მამაკაცს შორის ურთიერთობები, რა გინდა რომ გქონდეს, როგორი გინდა რომ გქონდეს, ხო? ეს არის რა თქმა უნდა სხვა დანარჩენი ურთიერთობები, ეს არის შვილები, ოჯახი, ნათესავებთან, მეგობრებთან ურთიერთობები. ეს არის რა თქმა უნდა კარიერა და პროფესია, იმიტომ რომ იგივენაირად მნიშვნელოვანია ადამიანის ბედნიერებისათვის კარიერა და პროფესია, თვითრეალიზაცია და საინტერესო საქმიანობა. ეს არის რა თქმა უნდა ფული, იმიტომ რომ ფული არის გაცვლა, გამოცვლის, რესურსების და სასურველის შეძენის საშუალება და როდესაც არ გაქვს ფული, ცოტა გაძნელებულია ხოლმე ცხოვრება. ну თუნდაც აი ეს ხუთი ძირითადი რამ, ну იქ კიდე დასვენებაზე და ჰობიზე, საცხოვრებელ პირობებზე, პიროვნულ განვითარებაზე შეგვიძლია ვისაუბროთ, მაგრამ აი თუ აი ეს ხუთი ძირითადი რაც მე თავიდან ჩამოთვალე ამ სფეროებში თქვენთვის სასურველ სიტუაციას ჩამოაყალიბებთ, ხო, უკვე ეს იქნება ერთგვარი ნიშანი, ერთგვარი მიმართულება. იცი საით მიდიხარ, იცი რისკენ მოძრაობ და შესაბამისად შეგიძლია გააკეთო ნაბიჯები. თუ გამოგდის ამ ნაბიჯების დამოუკიდებლად გააკეთება, ძალიან კარგი, ოჩარ გააკეთე. თუ არ გამოგდის, ჩაერთე პროგრამა მიღწევატორში, ჩვენ გეხმარებით ამ ნაბიჯების გააკეთებაში, რეალურად გეხმარებით, იმიტომ რომ ძალიან დიდი წინსვლა და წარმატება აქვთ ჩვენს მონაწილეებს.